კულტურის სამინისტროსთან უკვე შეიკრიბნენ მსახიობები, ის ადამიანები, რომლებიც დავით დოიაშვილის თანამდებობიდან გაშვებას გამოეხმაურნენ და ამ ფორმით ცდილობენ გააპროტესტონ კულტურის ეგრეთ წოდებული მინისტრის თინათინ რუხაძის ეს გადაწყვეტილება. მე გაჩვენებთ კადრში, რა ვითარება არის ახლა კულტურის სამინისტროს შენობის წინ, როგორც გითხარით, აქ შეკრებილი არიან კულტურისა და ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები, ასევე უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ კულტურის სამინისტროს მას შემდეგ რაც დაანონსდა აქ აქცია იცავს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები. მე ვთხოვ ოპერატორს გვაჩვენოს კადრში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, რომლებიც იცავენ კულტურის სამინისტროს შენობას. აქ შეკრებილი ადამიანები აჟღერებდნენ მოწოდებებს, ასევე დავით დოიაშვილის გათავისუფლებასთან დაკავშირებით აღნიშნული გადაწყვეტილება მიიღო, როგორც უკვე გითხარით, კულტურის ეგრეთ წოდებულმა მინისტრმა თინათინ რუხაძემ. ამის შესახებ საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა გუშინ საღამოს და მოხდა მაშინვე პროტესტი, მას შემდგომ ჩაინიშნა დღეს აქცია უკვე 3 საათზე კულტურის სამინისტროსთან. მე თავად აქციის მონაწილეებს გავესაუბრები და უფრო მეც ამ აქციის შესახებ მათგან გავიგებთ. მოგესალმებით გივიკო, პირდაპირ ეთერში ვართ. გითხავთ თუ შეიძლება, მსახიობი გივიკო ბარათაშვილი არის ჩვენთან ერთად. გითხარით, რა იქნება თქვენი სათქმელი კულტურის ეგრეთ წოდებული მინისტრი თინათინ რუხაძისთვის, რომელმაც მიიღო დავით დოიაშვილის თანამდებობიდან გათავისუფლების გადაწყვეტილება? ეს რა თქმა უნდა არის პოლიტიკური ნიშნით მიღებული გადაწყვეტილება და არის უკანონო და არალეგიტიმური ჩემთვის პირადად. მე არ ვიღებ პირადად ამ გადაწყვეტილებას. ჩემთვის დათო დოიაშვილი თუ არ იქნება ამ თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი, არაფერი მანდ არ მესაქმება, ასე რომ იქამდე სანამ შიგნიდან შემეძლება რომ რაღაცა ვიბრძოლო ამ ყველაფრისთვის, ვიბრძოლებ. ნებისმიერი სხვა მმართველის პირობებში ვიქნები დაუმორჩილებულობაში და არც ერთმა მის გადაწყვეტილებას არ დავემორჩილები და სხვა შემთხვევაში მოუწევთ ჩემი იქიდან ძალით გამოყვანა. სხვა არ ვიცი რა უნდა ვთქვა. კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ დათო დოიაშვილმა გვაჩვენა უმაღლესი ადამიანობის და უმაღლესი სოლიდარობის მაგალითი მოგცა ჩვენ, რაც გამოიჩინა ამ დროს მიმართ და ჩვენ რაღაცნაირად უნდა დაუბრუნოთ ეს ყველაფერი და უნდა ვაგრძნობინოთ რომ მის გვერდით ვართ ბოლომდე. ჩემთვის დათო დოიაშვილი დაიწყო ახალი თეატრი და თუ დასრულდება მასთან ერთად. თქვენ გააჟღერეთ დასის ერთობლივი პოზიცია, რაც გულისხმობდა იმას, რომ არ ემორჩილებით არალეგიტიმური კულტურის სამინისტროს ამ გადაწყვეტილებას. როგორი არის თქვენი გეგმები, რა შეიძლება ელოდოს საზოგადოება თქვენი დასისგან? აი მაგაზე ვილაპარაკე ზუსტად რა. ეხლა რა ვილაპარაკე? გასაგებია, თუმცა გეგმა თუ არსებობს რაიმე აი ამას. ესე კონკრეტულად ეხლა კიდე უნდა ალბათ შევიკრიბოთ, კარგად ვილაპარაკოთ, რომ არ ვიცი ეხლა კონკრეტულ გეგმებზე ესე ვერ ვილაპარაკებ. მე ეხლა რაც ვილაპარაკე, ეს არის ჩემი პირადი შეხედულება, თუმცა არ ვიცი ეხლა სხვა დასწრებს შეიძლება სხვა შეხედულება აქვს და ნახოთ როგორ გამთარდება მოვლენები. მთავარია რომ ჩვენ ვიყოთ ბოლომდე ამ ადამიანის გვერდით. ეს არის მთავარი. ეხლა დათო დოიაშვილის რა ვიცი პროფესიულ მიღწევებზე და ღირსებებზე ლაპარაკი ზედმეტია აქ, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად იცის, ხო, ყველა ძალიან კარგად იცნობს ამ ადამიანს და თითოეული ადამიანისთვის რამდენი აქ ამ ადამიანს და საერთოდ პროფესიისთვის გაკეთებული, ამაზე ლაპარაკი არ არის, მე მგონი აქ საჭირო. მთავარი არის ეხა ერთი რამ, რომ დათო დოიაშვილი ისჯება ადამიანობისთვის და საერთოდ ამ რეჟიმი რასაც ცდილობს არის ის, რომ ადამიანებში მოკლას ადამიანობა, რაც არ გამოუვათ მართლა სამწუხაროდ. ხავთ ერთსაც რეჟიმის ეს გადაწყვეტილება ნიშნავს თუ არა, რომ თეატრალების ხმა და ეს პროტესტი საკმაოდ ხმამაღალი არის და პრობლემას წარმოადგენს მათ. რა თქმა უნდა, დღეს ყველა და ყველაფერი, რაც კი წინააღმდეგობაშია, რაც მათ წინააღმდეგ არის, ყველაფერს ებრძვიან და ყველაფერი კარგი და ყველაფერი, რა ვიცი, ყველა პროფესიონალი, ვინც არსებობს დღეს, აი ეს სათითაოდ არჩევენ და ყველას ებრძვიან, ვინც მათ მხარეს არ არის. ასე რომ რა თქმა უნდა ასე. ძალიან დიდი მადლობა გივიკო ბარათაშვილს უსმენდით. პროტესტი გრძელდება კულტურის სამინისტროსთან არიან, როგორც გითხარით, შეკრებილები მსახიობები. დასმა გუშინვე გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კი დავით დოიაშვილი არ იქნება სამხატვრო ხელმძღვანელი ვასო აბაშიძის სახელობის ახალ თეატრში, ისინი არ აპირებენ არც ერთ სხვა სამხატვრო ხელმძღვანელთან თანამშრომლობას. შესაბამისად დაანონსებული არის მზარდი პროტესტი. მსახიობები ამბობენ, რომ მათი სოლიდარობა დავით დოიაშვილის მიმართ იქნება ისეთივე, როგორიც სოლიდარობას ჰქონდა დავით დოიაშვილს მათი უკანონოდ დაპატიმრებული კოლეგის ანდრო ჭიჭინაძის მიმართ.